ლიდერის ცენტრალურ რაიონში აფეთქების შედეგად 31 ადამიანი დაიღუპა, ხოლო ქვეყნის ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილში ორი ეკლესიაზე თავდასხმას 6 ადამიანი ემსხვერპლა. პირველი აფეთქება ცენტრალურ ქალაქ ჯოსთან ახლოს მოხდა. სახელმწიფო პოლიციის განცხადებით ინციდენტს 32 ადამიანი ემსხვერპლა, ხოლო 74 კრიტიკულ მდგომარეობაშია. ეკლესიებზე თავდასხმა კი ქალაქ მაიდუგურში მოხდა. ინციდენტის შედეგად 6 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის ბაპტისტური ეკლესიის პასტორი.